Şen aha. Kamırcı. Moxodi rogorc igna. Ari es dagvianeba, magar unda miechviot, tsdisi. Ra ukna vegar movaghtsi, unda mapatiot. Teli kveqana pegze dgas, khom khedot rats khdebi. Rakheni damtav restatia. Tsigni unda ikinzos drose, kho itsi. Vercha ujiki guls vegar apers undeb. Rato. Vegar tse. საქართველოს გათავისუფლების დროა და ქართული საქმის კეთებაში ხელი შეკეშლა. ხო? სახლში ვერ ვიჯდები დროა ასეთი. დროა. საკუთარი სახელმწიფო რომ შექმნა, ჯერ შენი თავი უნდა შეიცნო ბოლომდე. თორემ სხვისი საქმის კეთება მოგიწევს იმ შექმნილ სახელმწიფოში. ჩვენ ხომ ისერი ვართ, რომელმაც 200 წლის წინ დაკარგა სახელმწიფოებრიობა. ამიტომ ყოველი ჩვენი ნაბიჯი თავისუფლებისკენ ახალფეხად გმული ბავშვის ნაბიჯებს ჰგავს. პროტესტის უნარი რომ კიდევ შემოგრჩა, მაგას რაჯობია, მაგრამ გამუდმებით ამგზით სიარული ქაოსში ჩაგძირავს. ამ ქაოსით მერე მედროვეები ისარგებლებენ და მთელი ეროვნული ენერგია მათი სტომაქის ამოვსებას მოხმარდება. აბა რა ვქნათ? რა ვქნათ თუ როგორ ვქნათ? გაზეთ გომის დრო არ არის ახლა. ახლა დროა პასუხისმგებლობის აღების ღვთის ერისა და სინდისის წინაშე. ურა პატრიოტობით. ვერაფერი აშენდება. პირიქით, ყველა გულუბრ ყველა ნაბიჯს გრევა მოყვება. ქაოსურად ხელისუფლებისთვის ბრძოლას სისხლის ყურა. ამიტომ ქუჩიდან შენობებში უნდა გადავინაცვლოთ და ქვეყნის ბედი
არჩეულებს ვამბობ. ამისთვის კი კაცობრიობა არჩევნებზე უკეთესი ვერაფერი მოიგონა. და რას მირჩევთ? ასე დროს ჩემის თანემას შორიდან უყუროთ ყველაფერს. მე გარ მითხოვს, მაგრამ ყველამ რომ განზე გადავდოთ ჩვენი საკეთებელი. Sacres, venga a ver, sacres. Y dices, Rigit, Isa, Rom, Amasar, Motzote. ¿Qué? No la persmo a colde, magra. Hay que darle a un hijo más. Ahmed, Adi. Está de Adam, Tabe. Signis, again, Zuis, Droa. Как дела, Сакартвелос история?